Irakli Pardjanis nakhatebis gamophena TBC galeriashi gaimarta gamophenaze zarmodgenili kartveli mkhatvis namushevrebi parto sazogadoeba sakamde arasodes unakhavs ekspozitsiis paralelurat proekt kartveli mkhatrobis pardlebshi albomis Irakli Pardjanis prezentatsiats shedga. Irakli Pardjani, Lado Gudiashvilitan, Eleni Akhledianisa da David Kakabadzestan ertad meotse saukunis kartuli mkhatrobis sakhes kmnida. Gansakutrebit gamorcheulia misi abstraktuli kompozitsiebi da religiur temebze shekmnili portretebis seria, rats rogorc ikonografiis, aseve tanamedrove religiuri mkhatrobis tvalsazrisit shedevrat miichneva. Saotsari iqo titon Iraklisan urtiertoba, imito ro itsi ra ert taobashis rotsa lideri chans, ara imito ro mis zalyan magra khatar tavisi tvisebebit. Am მოგზალებაში სიბზნეიდო და მის ნამუშევრებში საოცრად დიდი სიტყვა და ეს ჩვენ კრებდა ერთად და რაღაც ვიყავით ძალიან ბედნიერი ამ დიდ გაზაფხულს ძალიან ლამაზი ყვავილი დააკლდა. Irakli Pardjanma gadaწერა და დაასურა და იოანეს, მათეს, მარკოზისა და ლუკას სახარება. Მისი ილუსტრირებულია აგრეთვე ჰომეროსის ოდისეა, გოეთეს ფაუსტი, ქართული მითები და ლეგენდები. მხატვარი 1991 წელს 41 წლის ასაკში გარდაიცვალა. Var ძალიან ბედნიერი რომ მე მასთან ერთად მეგობრობდი და აი ამდენი საოცრება მასთან ერთად ამაქვს ნაზიარები. Და ამავე დროს შემთთვის დიდი სინანულია იმიტომ რომ უმეტესობა ეს ნამუშევრებისა რომელიც დღეს არის გამოფენილი მე მახსოვს როგორ იქნებოდა. TBC galeriyaში დღეს Irakli Pardjanis ნახატები მხატვრის დაბადების დღის აღსანიშნავად გამოფინეს. Ამჯერად წარმოდგენილია ნამუშევრები 5 კოლექციიდან. Მინდა მადლობა უთხრა პროექტის ავტორს, ავტორებს და ასევე გამოფენის ორგანიზატორებს. ყოველთვიურად ქარჩხატის გამომცემლობა გამოსცემს ცნობილი ქართველი მხატვრების ალბომებს და TBC ბანკი ამ ალბომების კვალდაკვალ აკეთებს იმავე მხატვრის ნამუშევრების ექსპოზიციას. გამოფენაზე Pardjanis 21 ნამუშევარი იყო წარმოდგენილი, რომელიც მხატვრის ოჯახსა და კერძო კოლექციებში ინახება. გამოფენა 25 მაისამდე გაგრძელდება.